ქართული ოპოზიციის მთავარი პრობლემა რა არის დღეს? არ არიან ნორმალურები და საქართველოს არ უყვართ. რა არის, პეტი არაფერი. ქართული ოპოზიციის მთავარი პრობლემა რა არის დღეს? ქართული ოპოზიციის მთავარი პრობლემა? ჩემი ზოგადად ქართული პოლიტიკის და ქართული ხალხის პრობლემა ის არის, რომ მარტივად ვიყიდებით მატერიალურ საგნებზე და ოპოზიციას მარტივად გაყიდულია ფულზე, ჩემი აზრით. თქვენი აზრით, ქართული ოპოზიციის მთავარი პრობლემა რა არის? ქართული ოპოზიციის მთავარი პრობლემა არის როგორმე რძირი გამოუთხარონ საქართველოს და ეკონომიკა ჩამოშალონ და ყველაფერი გააკეთონ ესე რომ შეცვალონ ივანიშვილი. ქართული ოპოზიციის მთავარი პრობლემა რა არის დღეს? თვითონ არიციან მე მგონი. ხელმძღვანელობა არ აჩანს, იცი, აი ეს დაგსახსულია ძალიან. ქართული ოპოზიციის მთავარი პრობლემა რა არის დღეს? ხარდაჭერა რაოთ მოსახლეობაში. ერთიანები არ არის. ხარ დავადეთ ამას? არა, მთავარი ერთიანობა არის, თუ ერთიანობა იქნება, მე ყოფნა შესაძლებელი არის, მაგრამ ამ შემთხვევაში სხვადასხვა აზრებია ყველაზე და ვერ ახერხებენ ერთი აზრის გარშემო კონცენტრაციას და შემდგომ ერთ საზოგადოების გაერთიანება ხდება ამ იდეის გარშემო. გაუერთიანებლობა. ეს არის მთავარი პრობლემა და აქციებში მყოფ ხალხს ოპოზიცია უკვე აღარ საინტერესებს დიდი ხანია. ზოგადად ოპოზიციის პრობლემა არის ანალიტიკური აზროვნების დეფიციტი, გლობალური პოლიტიკური პროცესის ტოტალური არცოდნა და ძალიან დიდი რისკები საკუთარ თავზე აღება ზოგადად თაობების წინაშე. ეს არის პრობლემა. და ადამიანი, როდესაც პოლიტიკაში მოდის, ისტორია უნდა იცოდეს ძალიან კარგად, უახლესი ისტორია უნდა იცოდეს ძალიან კარგად და ისეთი ეკლექტურია ზოგადად ქართული პოლიტიკური სპექტრი, რომ რაც ჩვენ თაობას დამართეს 90-იან წლებში, რომ ვერ ამოვედით აი ამ ჭაობიდან, კიდევ უფრო დიდ ჭაობში მიათრევენ ახლა, ეს არის პრობლემა.